საჭირო და სამომავლოდ უფრო დიდი ცენტრი გაკეთდება. აქ იყიდება რეალურად მანქანები, თითქმის მათე ყოველდღე ერთ მანქანას მაინც ყიდით, ხო? ეს აფორმებ და ყველაფერს აგვარებთ, რაც არის საჭირო. მე ჯერ არ შემხვედრია ადამიანი, რომელიც თქვენი კმაყოფილი არ იყოს. უზომო თქვენი კმაყოფილია, არ არის ანი ამ წუთას, მაგრამ იქ დაალაგებს ერთი თვე უნდა ალბათ და მერე აქიდანაც ჩაერთვება და უხელმძღვანელებს ამ ცენტრსაც და აჭარის ცენტრსაც. კიდევ ერთჯერ ვიმეორებ, რომ უყურე ადამიანმა საიდან უნდა დაიწყოს. ყველა მოდის და იძახის, მე რა მექნება ხელფასი, თორე მე რა ვიციო, ან რა გამოცდილება მაქვს, არავინ არ ამბობს. და ანი მისე დაიწყო, რომ არც უთქვია ხელფასი რა ექნებოდა. აი გეუნებით, რომ იმდენად შეგვაყვარა ყველას თავი, რომ ის გახდა ერთ-ერთი ღირსეული ჩვენი თანამშრომელი და დარწმუნებული ვარ, რომ აჭარაშიც შეაყვარებს აჭარელ მოსახლეობას თავს. თქვენ დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, მისოს დიდი მადლობა მინდა გადауხადოთ და რა Я еще სიტყვინისო? хочу сказать на таджикском, конечно. Ассалому алайкум, мардуми бузурги тоҷик ва форсзабон. Ба ҳамаи шумо мехоҳам, ки ба ҷумҳурии Гурҷистон омоед. Забонашон бо мо муомила ҳаст, як ҳаст ва таъриху хеле таърихи бой дорад. Марҳамат, омада аз наздик худатон дидор кунед. И забонам ни бо забони мо хеле якест. Зиёд калимаҳое ҳастанд, ки бо забони форсӣ тоҷикӣ суҳбат мекунанд. Спасибо, Нисо, спасибо за всё. ნისო მახლა თავის ხალხს მიმართა თავიანთ ენაზე, რისთვისაც მადლობას უხდით. ამიტომ ჩვენ არც ერთ ქვეყანაში პრობლემა არ გვაქვს. ყველა ქვეყანაში გვყავს პარტნიორები და ესეც იყოს, უნდა იყოს ქალბატონო ნინო, რაც მეტი პარტნიორი ყავს, რაც მეტ ადამიანს იცნობ, ამაზე უკეთესი არაფერი არ არის. მე ბევრჯერ ვამბობ და ჩვენ სტუდენტებს ვეუბნები, რომ ჩემთვის გელა ბარკალაიასთვის არ არსებობს რომელ ქვეყანაში ჩავალ. ყველგან ნისოსნაირი პარტნიორები მყავს და მეგობრები. არა, პარტნიორები როგორ იცი, მე პირდაპირ სახლში მივდივარ, ისე კი არა, რომ ოფისი რამე არა და მართლაც იციან ჩემთან რომ მოდიან, ზუსტად ის დამოკიდებულება მაქვს. ძმაკაცური ყველასთან. გისურვებთ წარმატებას და თქვენც გილოცავთ თქვენი ხელმძღვანელის დანიშვნას აჭარაში. გისურვებთ წარმატებას. დიდი მადლობა ნისოს კიდევ ჩამობრძანდებისთვის. Спасибо большое. ბედნიერად. იგულავე ცხოვრება შენია, ყველგან მიყავს добрый положения, ყველა შენთან მეგობრობას წურია, აქვე სკნელებ ვინც კი.